მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თრიალეთის დღის შემაჯამებელ საინფორმაციო გამოშვებას. მე თეონა დოთიაშვილი ვარ და ახალ ამბებს კოლეგებთან ერთად გაგაცნობთ. გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 12 ლოკაციაზე ტრანსპორტის გაჩერებები განთავსდება. ამის შესახებ დღეს საკრებულოს ხდომაზე იმსჯელეს. ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელის ზურაბ ჯირკველიშვილის თქმით, გაჩერებების დამატება მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე მოხდა. მისივე თქმით, არ იცვლება მარშრუტის კონფიგურაცია. საკითხს საკრებულოს დეპუტატებმა მხარი დაუჭირეს. მუშაობის პროცესში გამოიკვეთა საკითხები, რომელიც სამართლებრივად საკრებულოს გადაწყვეტილებას საჭიროებს და კონკრეტულად ეს არის რამოდენიმე გაჩერების დამატება ქალაქის ლოკაციებზე. წარმოებების ნაწილი ამუშავდა, სადაც მეტი მოძრაობა ადამიანების ან პარჩიდებოდა ავტობუსების აქამდე, მით უმეტეს გარეუბნებში და რადგანაც ჩვენი რეგულაციები უშუალოდ საკრებულოს უკავშირდება, ჩვენ ვალდებულები ვართ ჩვენი მოთხოვნები შევათანხმოთ საკრებულოსთან და მადლობელი ვარ, რომ დაგვიწესეს მოსალოდნელ ძვირი. 12 ადგილას ემატება ახალი გაჩერება. მარშრუტის კონფიგურაციები არიცვლება, ერთი კონკრეტული მარშრუტი გაგრძელდა და ბოლო წერტილში დღეში ორჯერ მივა.